ნებისმიერი განსაცდელი ამ ქვეყნიური, გარკვეულწილად ქრისტიანისათვის ნებისმიერი განსაცდელი კავშირში არის იმ მარადიულ სიკვდილთან, მარადიული სიცოცხლის დაკარგვასთან, იმიტომ რომ ნებისმიერი განსაცდელი არის გამოცდა. ნებისმიერი განსაცდელი არის ერთგვარი გამოცდის ჩაბარება მორწმუნესათვის, რამდენად მორწმუნენი ვართ ჩვენ და საერთოდ ვართ თუ არა მორწმუნენი. წინაზეც გითხარით კვირას, თუ არ ვცდები, რომ ჩვენი სარწმუნოებრივი ხარვეზი სახეზეა ჩვენ გვწამს განკაცებული ღმერთის იესო ქრისტეს, ჩვენ გვწამს მისი წმინდა ეკლესიის, როგორც ქრისტეს ორგანიზმის, რომელშიც არის სიცოცხლე. აი წარმოიდგინეთ ორგანიზმი, აი თქვათ ადამიანური ორგანიზმი, და შენ რომ იყო რაღაც ნაწილი ამ ორგანიზმის, უჯრედი, და ეს ორგანიზმი რომ შენ რაღაცნაირად არ მოგწონდეს, არც მისი გარეგნობა მოგწონდეს, თქვათ, არც მისი ხასიათი მოგწონდეს, მაგრამ ეგ არის, სხვა ორგანიზმი არ არსებობს, აი ეს არის, და ის რაღაც რაც არ მოგწონს, ცხვირი არ მოგწონს, თვალები არ მოგწონს, სახის მოყვანილობა არ მოგწონს, სიარული არ მოგწონს, ხასიათი არ მოგწონს და ასე შემდეგ, მისი ჯანმრთელობა არ მოგწონს, მაგრამ სხვა ორგანიზმი არ არის, აი ეს არის სიცოცხლე, სიცოცხლეს ატარებს, რაღაც ხარვეზები აქვს, რომელიც არ მომწონს, მაგრამ სიცოცხლეა მასში. და მე თუ როგორც უჯრედი ან რაღაც ნაწილი სხეულისა, მასზე ვიქნები და მასში ვიქნები, მე ცოცხალი ვარ და ეს მისი სიცოცხლე ჩემშიც არსებობს. დაახლოებით მსგავსი რამ არის ეკლესიაში. ეკლესიაში ბევრი რამე არ მოგწონს. ახლა რომ წაიკითხავ ძველ წმინდა მამებს, აბა ჩემნაირი ღვდელი რა მოსაწონია იმათ რომ წაიკითხავ. პირველ საუკუნის ქრისტიანებს რომ ნახავთ, რომლებიც ესე იგი არ უშინდებოდნენ არაფერს, რომ ინათლებოდა დღეს, იცოდა რომ ხვალე მას ლომებს მიუგდებდნენ და ლომები დაგლეჯდნენ თავის დედაბუდიანა, ცოლშვილიანა, მაგრამ არ ეშინოდათ. იმათან ჩერა მოსატანია ჩვენ ირწმენა საერთოდ. მაგრამ ჩვენ ამ ორგანიზმის ნაწილი ვართ. არ ვარ გივარდ გარეგნულად, ხასიათებით, არ ვარ ჯანმრთელი, მთლიანობაში ვამბობ, მაგრამ ჩვენ ორგანიზმი ვართ, რომელსაც ქრისტეს ორგანიზმი, ქრისტეს სხეული ქვია. ამიტომ შიგნით სიცოცხლეა, შიგნით სიცოცხლეა. და მინდ როგორ ეზიარება ამ სიცოცხლეს, ეს ღვთისმადლთან ერთად თითოეულ ადამიანზე დამოკიდებულია. და ჩვენ ამის უნდა გვეშინოდეს, რომ ეს არ დავკარგოთ. ეს სიცოცხლე არ დავკარგოთ. მე ეს უნდა გარდავიცვალო ხორციელად, რომ ეს სიცოცხლე ჩემში იყოს, რომ ჩემი გარდაცვალება იყოს გარდაცვალება სიკვდილისაგან სიცოცხლეში.